გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ სწრაფი კვების რომელ საჭმელს ავირჩევდი პირადად მე. შაურმა გინდა? რომელზე? მეორეზე დასვამ ირენამ, შემდეგ ესენი არ გაგვისინჯავს, კაი მეცხრეზე იყოს. რაღაცა რა გვარი. ისე რა მერვეზე. დურურურურურუ. ამ წუთას ჭამდა ზუსტად ამ წუთას ჭამდა მაგას. ფუ. სუში არ გვიყვარს? არა, ფუფ არ თქვა დე, უბრალოდ არ გვიყვარს. ეს მაკარონია სოუსით, ნუ ისე რა მეექვსეზე. ტარარარარარამ ტარარამ ბოლონიეზე. აი ესეთი კაი სოუსით, რა თქმა უნდა, ვის არ მოუნდება, რა იყო? კარტოფილი ეს. მეხუთეზე და მეოთხეზე იქნება. რა ქვია ამას? ტაკო. ტაკო ქვია. ტაკო, ტაკო, მეოთხეზე იყოს, კაი. აბა, მოგეწონათ თუ არა, თუ მოგეწონათ 500 ლაიქი და კომენტარები რა თქმა უნდა და გამოგვიწერეთ და დროებით. პაკა!.